დილა მშვიდობის. აუ ეგ რაღაცა ეს ყავას რო სვამ ხელს არ აჩერებ რა მაინც რა. მე თუ თმის სიმაგრე არ ვიპოვე, ეს ნერვოზს დამმართებს. ვიდეო მინდოდა ყავასთან ერთად ჩამეწერა. ხო და ხო შორე ეხლა სანამ იტყვი თმებიო რაღაცა, სანამ ეხლა ტელეფონს ავიღებდი, აი იმით გავიკეთე. მაგრამ აჰა, არ გავიკეთებ ეხლა იმას ვიზამ. რა ქვია? ყავას დავლევ მეთქი და ვიდეოს ჩავწერ და იცით რა მოვიდა, რომელ საათზე გამეღვიძა არ იცით? 9:15 წუთზე. 9:30 სკოლაში მიდიან ხოლმე. რო ავდექი ყველანი ფეხზე იყვნენ, ჩაცმულ დახურულები. ლაშას ჩაი კარაქიანი ბურდე ეგენი ამოტანილი ქონდა. მე რატო არ გამაღვიძეთ მეთქი? ბარბარეს ვუნა, რატო არ გამაღვიძეთ მეთქი რა ლაშა სანამ ამოვიდოდა და რავი რატო ჩამეძინა, არა აი არ ვიცი რა. ხო და რა ვიცი რო გეგონაო, რო გეძინაო, მე მეგონაო ცუდად იყავიო. მე შენ კაი ადამიანიო, ცუდად რო ვიყავი, მაშინ შემოხვიდე, ხო არ მოვიკვდი დახო, აბა. ხო და არა, აღარ გაგაღვიძე. არა, ერთხელ კაი იყო, კარგად მეძინა, მაგრამ ვერ გავიგე ეხლა ეგა, რო არ შემოვხედე ეს, კარგი იყო თუ რა იყო? რანაირად გავიკეთო ეხლა ეს? არა, ეს თმის სამაგნები ჩემები არ არის, გაჩუქებთ ვისაც გინდათ. ხო და ერთი ნინოს გავუკეთე თმები. წავიდნენ ჰაბარდა. ხო და გუშინ მომივიდა შეტყობინება ტელეფონში, რომ რომელიღაცა 1000 ფილმი, ასე ქვია არხს. საიტს. და ისა გაახმოვანეს ვენომიო და ვენომის ყურება ძალიან მინდოდა თეატრი, ეხა იქ კინოთეატრში და ხან ისე იყო რომ ლაშას არ ეცალა, ხან ბავშვები, ხან რა ვიმოკლეთ რა და რო წავსულიყავით და გვენახა და ვითომ მერე ბარბარეს კლასიც აპირებდა მაგ ვენომზე წასვლას და ვეღარ წავიდნენ და მეთქი ორჯერ ხო არ უყურებს მეთქი ბავშვი და მოკლედ ძალიან მაგრად მინდოდა, მაგრამ დავრჩით ვერ წავედი. ხო და შეტყობინება მომივიდა რომ ვენომიო მოვიდა კი არა და გავახმოვანეთ ქართულადო და ეხა ეს ჩავრთე. გარეთ იცი როგორია ღრუბელია. აი რაღაცნაირად მოღრუბლული, აი ალაგ-ალაგ და მოქონა ფიფქები, ამიტომ ჯერ ქათმებს არ გამოვიყვან, იმიტომ რომ სადაც უნდა გამოვუშვა, ისეთი თეთრი, თეთრი, აი ესე ნაბადი ვითადევ ეს თოვლი და ფიფქები მოქონა და იყვნენ ცოტა ხანი, ეხა ეძინოთ იმათ სად იჩქარებენ. ხო და მე ხამას უყურებ და მერე გამოვიყვან. მერე გამოვიყვან მაგათ. ეტაპობრივად მივყვეთ საქმეს. ასე რომ ცოტა ხნით დაგემშვიდობებით ეხლა. და ვნახოთ ეს მესამე ვენომი პირველი ნაყურები მაქვს, მეორეც ნაყურები მაქვს და ვნახოთ აბა ეს მესამე რამდენად ჯობია. ზოგადად სულ იმას ვამბობ ხოლმე, რომ ფილმი როდესაც პირველი გამოდის, მეორე, მესამე, მეათე და რაღაცა, ის პირველი ყველას ჯობია ხოლმე. თუ სერიალი არ არის რა და რა ვიცი, ვნახოთ. ვნახოთ. ოიმე. მოვრჩი ვენომის ყურებას. ცუდი არ იყო, მაგრამ სავარაუდოდ ალბათ მეოთხე ნაწილსაც გააკეთებენ თუ გადაიღებენ, იმიტომ რომ ისე დამთავრდა, რომ ცოტა გული დამწყდა და მერე ისე დამთავრდა, რომ უეჭველი მაგას კიდევ უნდა ქონდეს რამე ნაწილი. ხო, ეხლა ჩავრთე რაღაცა ფილმი. ტელეფონში ვსქრინავ ხოლმე TikTok-ზე რომ რაღაცა საინტერესო პატარა ნაწყვეტები შემხვდება ხოლმე, ჩემთვის უცხო ფილმების ვსქრინავ ხოლმე, რომ მერე თავისუფალ დროს ვუყურო. ხან სერიალის ხასიათზე ვარ ხოლმე, ხან ფილმის და რა ვიცი რა მოკლედ რა. ეხლა ისეთი ქარი რა ის იყო, ფილმს ქვია აუ ეხლა ვერ გეტყვით მეცა. რა ქვია ფილმს? რა დააქვს სახელი? მოწყვეტილი. ასე ქვია ფილმს. ხო და ისეთი ქარი არის. ისეთი ქარია, რომ წარმოვიდგინე ეხლა, რომ აქაც ხო წეღანიავე იყო და არ იქიდე და მგონია, რომ ეხლა გარეთ ეგ ამბავი არის და აი სანაპიროზე თოვლი, რაღაცა ტალღები, რაღაცა საშინელი. ხო და მაგ განწყობით ვიცმევ ეხლა. ხო და ამასობაში გვაქვს ჩვენი კარტოფილი, ამას გავრეცხავ ეხლა წყალში ჩავყარი და სანამ მოვლენ შევწვავ. გაქვს ჩვენი ბადრიჯანი. სტაფილო, ხახვი, ნიორი, ეხლა ეს უნდა დავჭრა, ერთად მოვხარშო, მერე დავაბლენდერო, სუნელებსაც უზავ სულ ყველაფერს და მარილის სიმწარე და აი ეს ბანკებით რო იყიდება ხოლმე მაღაზიებში, ისა ბადრიჯნის ხიზილალას ეძახიან, პურზე წასასმენად რა. ვფიქრობ არ იქნება მსგავსად რო გავაკეთო ცუდი. პირველ მე ხო ეს გუშინდელიდან ეს ექსპერიმენტებს ვატარებ თევზის ტოლმა. ხო და ესა, რა ვიცი, ვცდი რა, ყოველ შემთხვევაში აღარ ვიცი რა გავაკეთო, საჭმელების მოფიქრებაში უკვე ისა ვეღარ რა, მოკლედ. ხო და ეხლა ამას გავრეცხავ, ამას დავდგავ მოსახარშად და მერე ისევ ამოვალ და გავაგრძელებ ამის ყურებას, ოღონდ თან იოანეს ნაუშნიკებით და ისე თან დავალაგებ რა, ისე რომ დროს არ დავკარგავ. აი ესე. წაველი ხა და ეს შიგადაშიგ შემოგიერთდებით ხოლმე, თორე ეს ერთიანი ვიდეო არ გამომივა დღეს, ცოტა მეტად საქმე მაქვს რა. მეტად. ჩხილები გავიკეთე. ნუნები რამე რუმეები. ხო და რომ მოვრჩები საქმეს უფერულ მანიკურს წავისმე, რომ ცოტა ხანი მყარად მქონდეს ჩხილები. თორე აღარ მეზრდება რამე ხანია მელეწება. მოკლედ, შემოგიერთდებით კიდევ სადღაციდან, რომელიმე კუთხე-კუნჯულიდან. всё. ჩემი ლამაზი. აი ესენი ჩანაანე სხვლიკებია ეგ. ვერ ვხედავ მე. ეს ბავშვები ჩანან აი ეგ? აი ეგ რაღაცას უნდა თამაშობდნენ. ისე კადრიდან კადრამდე როგორი არაფერია თითქოს, მაგრამ რაღაც მაღლიდან ჩამოველი ერთ საათზე მეტი იქნება. ეხლა რო ვიკითხო, რა გავაკეთე ამ ხნის მანძილზე, არაფერი. ეზო დავგავე. რა აზრი ჰქონდა არ ვიცი, მაგრამ ისა ძალიან ფოთოლს დააქროლებ და აქეთ იქით, რა ვიცი, ამ გარგალზე და იმაზე ფოთოლი აღარ არსებობს და თვალი გაქვთ გასაწმენდი თუ არ ვცდები ერთი წამით ვიდეო თვალი. არ ვიცი, ან მზე აჭყეტავს ცუდად, ვერ ავხვდები. გავუშვი გოგო. ხო და საიდან გამოდის ეს ფოთლები, არ ვიცი, თან აი ეს ეზოს საგე უყურე ეხლაც. ეზოს კარი რო არის, იქ იმის ქვეშიდან ადგილი როა, იქიდან შემოაქვს ფოთლებთან ერთად სხვა ნაგავიც. ვაიმე რა მაგრა გავიჭირე. პლუს წყალი მოვიდა. არა, ეგ წყალი ხშირად მოდის, უბრალოდ. ეს არის ახალი წყალი. უი, უი, უი. რა ვავსებ ბაკი, ერთი ბოჭკა. ეხლა მეორე და ეგ დამრჩა კიდე ორი ცალი. გადავიღო ცოტა. ამასობაში ლობიოც დავდგი. ცოტა. ბაკლას გავაკეთებ, რა ვიცი. ჩვენთან ბაკლა გვქვია ბავშვობიდან ბაკლას ბაკლა ბაკლა. რო არ ამოზელავ და მასე რო დატოვებ და მზეთი ქინძი არა მაქვს მე მგონი, მაგრამ სუნელს ვიზავ არა უშავ რა. მწვანილები მოკლედ და ბრგვალად დაჭრილი, ალყ-ალყ დაჭრილი ხახვი. მარილი, წიწაკა და აშ. ისიც დავდგი ბადრიჯანი. ბადრიჯნის იკრა თუ რაღაცა ის ნუ შემეკრა კარგად არ დამაცადა ამ წყალს. აი იმ ორ პატარა ბოჭკასაც ავავსებ და მერე ჩავუშვებ ბაკში და ავალ მაღლა რომ გავთბე. აი ის ამოვასუფთავე. ეს უნდა მინდა მოვხსნა, რამდენი ხანია მინდა მოვხსნა ეს რკინა. ეს ამოვასუფთავე ფოთლებისგან და იმისგან ნახეთ. იმდენი გამომივიდა. ივანე რომ მოვა გაიტანს. ვეღარ ჩამოდიხარ, ჩემო პრინცესა? აქ რა გინდა, გოგო? ეს ერთი ბეწვია. რა გინდა, გოგო აქ? რატო ახედი, რომ ჩამოვარდე ხიდან? ჩემო ლამაზი. წადი აქ ბავშვები მაღლა არიან ზეზე, რა თქვა რა ხარ შენ? ო! ონავა რომ მოხვედი? აი ეგ აი ნახე, სულ ამას ვთავი, აი ეგ რა ფეთოლიც იყო, შეხედეთ და ივსება ისე თან კუთხე რო არის, მან გგროვდება. პრინცესა გოგო. აქ არ გინდა შენ ხეზე? არ გადადის. გადადი, გალო. ეს კიდე ვეღარ ჩამოდის ეს აბუეტი ეს. ყველაფერი კაია, მაგრამ ეს ქარი არ მიყვარს, სინამდვილე რო გითხრათ რა. ქარში ძილი მიყვარს, მაგრამ აი ესე მოძრაობაში არა. ვაიმე სად გადმოხტა ესა? ეს ხვლიკი ნახეთ ესა. გოგო კალია ხარ, ჰა? კალია ხარ ჩემო ლამაზო, საიდან გადმოხტი? კუნტულა. პატარა ბროშკა. რატო ხარ ესეთი ონავარი? აი ეს ძალიან განსხვავებული არის ეს ბატი. მიდი ახლა ბავშვებთან ჩქარა. ახდი, ბავშვებთან. აი მე ხე ისვე ჩამოდის. მოდი. მოდი. მოდი გიშველო, მოდი. მოდი. აი ნდობა რას ქვია. მოდი გადმოდი, მოდი ჩემ. გადმოხვალ? მთლად არ მენდო. მოდი პატარა, მოდი. მოდი, მოდი. აი მე წყალი გადმოვიდა. ჩქარა ქალო წყალი გადმოვიდა. ჩამოდი, ეხა თქვენ ჩამოგვსვათ კიდე. ვინ გეუბრაოდით ადიო? ნახევარზე იყო ბაკი და სარიცხი რო შევყარო მეთქი აღარ იქნება მეტი წყალი. გავცადე, გავედი გარეთ და მოვხსენი, გავხსენი ის ახალი წყალი. თურმე მოდის. თურმე რომ მოდის. სანამ ეს შლანგი ეს გადმოვწიე, მოიკეცა შლანგი და იქიდან გაასხა. აი ესე შადრევანივით. ხო და დათო მოდიოდა და ჩვენი მეგობარი. კი რამ გავწუტე. გავუკეთა ისინი. კრანს და ისე მეთქი დავკეტო, გავოპრანჭული მიდიოდა ეკლესიაში და ისე მეთქი დავკეტო. ისე გავუკეთე ეგა. ისეთი ისა აქვს წნევა რა, აი ოდნა აი სიტყვაზე დაბრკოლება შეუქმნეს ეს იქ გლეჯავს. იმას ცალავს პატარას და თევზი გავუთავდათ ამათ რომ მომაქვს ხოლმე ამათი საჭმელი თევზი. რა ქარა გიყოთ. აი ნახე ეგ არის მოკეცილია. ეს სავსეა. ეს ნუ გავავსო. ეს არის ღვინისები. შავი დღისთვის ვინახავთ ხოლმე ეს. ვაი. გოგო. ლამაზო გოგო. დღეს ვითო ბაზრობაზე მინდოდა გაქცევა. მაგრამ აი ვერა. ჯობია სახლში დარჩე და ის გააკეთო, რაც გასაკეთებელია. აზრობა მოიცდის. ეხლა საერთო რაც მინდა ბარემ და მოდი შევყრი და მერე გავაგრძელოთ. ვაიმე კუდა რა გჭირს? კარგი. შენ რა მოგივიდა გოგო? აუ, ეხლა დავკეტავ ამას. გავიყინე სადამ ვაიმე კინაღამ კატა გავჭყლიტე ღმერთო როგორ ფეხებში მედებია. ე დებილები. ნახე, აი საკმაოდ ავსებულია რა. ამისთვის გავდივართ გარეთ. ვაღებთ კარებს, გავდივართ. გამოვიხედებით, რომ ხალათით რო გაველი არავინ შინო. აი აქ ნახეთ. აქ არის სოჩიკი და ეს დებილი მაინც გამოვიდა. ეს დებილი მაინც გამოვიდა და ვიცი ჩუოყუდუა ეგ ხო შეიძლება. ხო შეიძლება ჩუოყუდუ ეგ. ხო შეიძლება ჩუოყუდუ ეგ, ხო შეიძლება. ხო შეიძლება რომ მივა სიკვდილი. სად გამოდიხარ? სად? დროზე ხა მოხვდა ქედან. თუ გარეთ გინდოდა რაშიც მოდიოდით ჩემთან. ყოფილიყავით გარეთ? ეს უნდა ამოვწიო, თორე უკან წაიღებს. ოხ შენი. ბოლოს და ბოლოს რა. გავიყინე კაცო, აღარ მინდა არაფერი. აღარც თქვენ აღარ მინდიხართ. ჩაი მინდა. ჩაი, ჩაი. ეხა ავალ ჩაის დავლევ და ერთ გაბრძოლებას მერე გავაკეთებ და შეხედეთ რა. შეხედეთ რა. მასწრებენ ამას რა უნდა? რა უნდა? მოფერება უნდა დებილს ამას. დებილო. ქცე. გაგამწარებ. აი ვინა ცხოვრობს, ეხა განახებთ. ვინა ცხოვრობს? ეხავე განახებთ. ვინ არის თავის ცხოვრებით კმაყოფილი მთელი ცხოვრების მანძილზე? აი ეს. აი მას რა მოეკლამს? ჯერ იქ ეძინა, ეტყობა ბეჭებში დაუბერა. ხო და ეხლა გადმოვიდა აქ ქალბატონი. ეს გავიხადო, თორე ვერ გავთმები. გაჩნდა დავჯდე. ვაიმე. ვაიმე. ვაიმე რა თილია. შორენას თვალები დაანახე, მეტი ლამაზად. ლამაზი თვალები რო გაქვს დაანახე. ვაიმე, კარგი რა. ვა შეწუხდი. ვაიმე, რომელია საათი? 2 საათი წუთი, როგორ მალე გავიდა დრო, დედას გეფიცები თუ რამე გამეკეთებინოს. არაფერი. საწოლებიც არ მილაგებია. ჩაის დავლევ ხა და მეყოფა. ჯერჯერობით ცოტა ხანი კარტოფილი არ დამაგვიანდეს რა, მაგას მივშვები, რომ საჭმელი მეტი არაფერი არ არის. პრინციპში ხა რო ჩავალ და კარტოფილს რო დავდგავ მოსახარშად, შესაწველად, ისიც ზად იქნება და თან, ანუ სამივე საჭმელს ერთად მოვრჩები რა, ერთად გავაკეთებ. დროში ვეტევი. მთავარი აი, ეხა ჩაის დავლევ და მტვერს ვურჩავ. მე მიყვარს ბოთლიდან დალევა. წყლისაც და აი იმისაც. ჭიქიდან, აი ამ ბოთლიდან გემრიელად თავს ვთვალ, ესე ჩემ ბოთლი. გავაგრძელებ მე ეხლა, სადღაც ერთი 20 წუთი ვუყურებ და მერე ისევ გავიქცევ. მაგიტო არ მიყვარს აი ესეთ დროს ფილმების რაღაცეების ყურება. აი რო ვერა დაწყებიდან დამთავრებამდე რო 100ჯერ დგები, ვერა, მაგრამ სხვა გზა არ არის. არა და მინდა რომ თან რამეს ვუყურო. ძალიან იყეფება, მგონია რომ მოვიდრენ მეთქი და უფრო ვიძაბები რომ ვერ მოვასწარი თქო. მაგრამ ქარია. მანქანები და ძაღლებიც დადიან და იმეებს ყებავს. უკეთ ცოტა ხანი, ცოტა ხანი. თითი მოვიტეხე წეღან და იმიტომ ვშვები ეს. რაც გავარტყი. ხელები გამომიშრა საშინლად. წვავი გრძენი, ისეთ გამომიშრა. ტუტის წყალი არ უსხია და ქუნასა ლოკავს ქვაბს წავიდე ეხა მაგათაც დავუარო და მოვრჩი. ეხა ჯერ ტვერს რო ჩავრთავ, 3 საათისზე გახდა. ვერ გავიგე, ამ წამს გამოვრთე ყველაფერი, მოვრჩი, გაზიც გავხეხე და დავამთავრე. აი წეღან როგორ გავიკეთე, რომ აღარც გამტოკები, აი ამნაირად მაქვს, რანაირად არ ვიცი, მაგრამ ამნაირად. ხო, ეხლა მტვერსასრუტით შემოვიქროლებ და წავალ ძაღლებს ვაჭმევ. წეღან ცოტა ეყარა დილას და აღარ ის მიქნია. აი დედა. ნინოს ჰაერში ვაჭამე. მაგრამ ცეკვაზე გაქცეულიყო. აი ესე დილით წავლენ, სანამ ისე მოდიან, ისე იწყება ერთი და იგივე, რომ არა უშავრა ხო. დღეს პარასკევი უნდა მეთქვა, რომ არა უშავრა მეთქი. ხვალეც ხო წავლენ სკოლაში და ხვალე შაბათია. აღარ მიდიან სკოლაში. ყოველ შემთხვევაში ცეკვაზე მიდიან ერთიც, მეორეც, მესავე, მესამეც. ხო. აი ესე. ნინო რომ მოვა სანამ გაიხდის, უნდა ყავაზე გავაგზავნო, ყავა გამითავდა და მოვატანინებ. მერე ვნახავ რომელიმე მაღაზიაში. იქნებ ფასდაკლება იყოს და ვიყიდი ნალექიანსაც და უნალექოსაც. ნალექიანი მაქვს დასაფქველი და ბულკები როგორ შენ ბიძინა პაპა ყვალ. დასაფქველი გვაქვს ნალექიანი. და სულ მავიწყდება ხოლმე რომ ლაშას გავატანო რო გავა. აი მე ყვავილები არ გავაფუჭო. მოკლედ ეხლა მტვერსასრუტს შემოვიქრებ და აი ამ საქმით ოფიციალურად ვამთავრებ დღეს მოღვაწეობას. უთო იმიტომ მეხალისება, რომ მაგას კინოსთან ერთად ვიზამ. დროებით ხარ ხო დაგემშვიდობებით. დიდად ვერ ვიტყვი, ჩემ თავს ვერ დავაიმედებ, რომ მეორე ვიდეოს როგორ მოვასწრებ, ან რანაირად, ან სიტუაცია როგორ იქნება. ან თემას როგორ მოვიფიქრებ, დღეს უთემო თემაა. ხო და დღეს ესეც შემომეღო ალაგ-ალაგ ვიდეოები რა. მოკლედ, აბა ხედა, მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. გარეთ სისველე წამოვიდა, ფიფქები მოდის და წეღან რას ვამბობდი, აი ეს ფოთლებით რო ამოვაცუფთავებ ხოლმე აი ამ ადგილს. მეორე დღის მოდის ხოლმე თოვლი. იმედია წელს არა ხდება ეს. კარგად..